ძალიან თავისუფლად გავიზარდე, მაგრამ ვთვლი რომ ცოტა დაშა, ასე ვთქვა, ცოტა-ცოტა ჩხერს, მაგრამ აუცილებელიც ახლა სულ არ ნავაქოთ შვილი და თავზე ხელი არ ნავაუსვათ. კარგია ხანდახან ყური არ ნაუწიო, რაღაცა დაჟის მეთოდები უნდა ქონდეს ისეთი პროგრესული რა და არა ბავშ რომელსაც ზიას მიაყენებს რამით, ანუ ის ფსიქიკას დაამახინჯებს, რა თქმა უნდა. მრისხანება არ უნდა იყოს ნებისმიერ პიროვნებასთან მიმართ. რა თქმა უნდა, თუ მრისხანებით არის უკვე აღდას აღარ შეესაბამება და ფიზიკური ზემოქმედება დაუშვებელია ჩემი აზრით, ასევე ფსიქოლოგიური ძალადობა და ფსიქოლოგიური ზემოქმედებაც არის დაუშვებელი, იმიტომ რომ ბავშვი მერ გაიზრდება ტრავმი და ასე შემდეგ. დედამ ახლა შეიძლება კუთხეში დააყენოს ან დახიოს რაღაცა და ესა შენიშვნა მიცეს, ესა გამართლებულია, მშობელმა უნდა მიიღოს მდგომარეობა, რაღაცით უნდა დაისაჯოს ბავშვი და ასწავლოს. მე წინააღმდეგია, მე არ ვჯიდი, გჯიდით? იგივენაირად ნავი არ არის დაშას ამ დაშას არ რომ ეს ხონ მე თვითონ მშობლები მყავდა ისეთი და სულთავზე მისმებნე ხელს და შენი ჩინიმე შენგენან ცვალე აი ხელიც კი არ შემოვტყავთ. გაგება ბავშვთან ურთიერთობის დამყარება, როგორ დამყარებ ბავშვთან ურთიერთობას, იმიტომ რომ ბავშვი არ რასაც ორ საქონელია იყოს სიტყვაზე რომ დაუჭირო იქით არ წახვი და უფრო ვარს გააკეთებს იქით მიდის, მაგრამ როგორც აუხსნა როგორც იმას და ისე გაქცევს პასუხს. საერთოდ ბავშვთანაც და საზოგადოებაში ჯობიას საუბრით გამოასწორებთ მდგომარეობა. საერთოდ მე ყველანაირ ძალადობის წინააღმდეგი ვარ, კინა ფსიქოლოგიური, ბირა ფიზიკური, არ აქვს მნიშვნელობა. რაღაცებს უბრძალავ, რა თქმა უნდა, ყველაფრის უფლებას ვერ მივცემთ ბავშვებს, მითუმეტეს ახლა ისეთი დრო არის, რომ რთულია ძალიან ბავშვის აღზრდა. თუ მშობელმა არ იცის როგორ უნდა მოიქცეს, ასე შემთხვევაში არსებობენ სპეციალისტები პედაგოგიკის, უნდა მიმართოს შესაბამის სპეციალისტს და დააკვალიანებენ, არის ჩვენთან სკოლები, არის ჩვენთან ცენტრები შესაბამის მომზადების და ანუ არ არის პრობლემა.